იყო ადრე და რა ხდება ახლა? მაგალითად, როგორ ზრუნავენ თანამედროვე ეპოქაში პაციენტებზე ექიმები? ანდა ვინ ჩაანაცვლა უძველესი მეთულუხჩეები? რამდენიმე კვირაა MT Studio Gigalo სტუდიოს დახმარებით პროექტს ახორციელებს. მუშაობა სხვადასხვა კომპანიებთან ერთად მიმდინარეობს. კომპანია და კადრი დაგვრჩა შესარჩევი. გაყენებულია ყველა კადრი, ანუ ყველა სფერო აბსოლუტურად, რისი საშუალებაც მოგვცა სახელმწიფო არქივმა თვითონ. სულ არის 300 გვერდამდე, ანუ ამ 300 გვერდში 150 არის ძველი ფოტო და 150 არის ახალი, რომელსაც ვადრით. მაგრამ აქ რა თქმა უნდა კომპანიები არ არის, მარტო აქ თვითონ ლანდშაფტის განვითარებიდან დაწყებული, ხედებით დამთავრებული ყველაფერი აბსოლუტურად შესული. პირველ რიგში საინტერესო იმიტომ რომ ეს ძველი და ახალი შედარება ჩემთვის იყო ძალიან დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ თვითონ ის ძველი ფოტოები თუ როგორ იყო გადაღებული, რა ტექნოლოგიებს იყენებდნენ, აი ეს ჩემთვის აი ამის ჩაცდომა იყო ძალიან საინტერესო. ეხლა მეორე ის რომ ეს ახალი ინტერპრეტაცია რო კეთდება და შედარებები, ხო, ესეც კარგია, იმიტომ აი რამდენად გამოგდის უკვე აი ამ ახალი ტექნოლოგიების ასე ვთქვათ შესაძლებლობების პირობებში. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიისათვის გადაღებები რა გასაკვირია და უნგანებთან მიმდინარეობდა. ფოტოსესიაში ბავშვები იყვნენ ჩართული. აი სარაჯიშვილის უძველესი რეკლამა კი ანალოგიური სახით უკვე თანამედროვე ეპოქაში საკმაოდ საინტერესოდ გაცოცხლდა. პირველი ქართველი დიდგვაროვანი ქალბატონი, რომელმაც სარეკლამო სესიაში მიიღო მონაწილეობა, კვლავ დიდგვაროვანმა სოფო ხერხეულიძემ ჩაანაცვლა. ესე იგი, როდესაც მაგ დამოვიდა ჩვენთან და გაგვაცნო ეს პროექტი, აი იმ წამსვევეთ დავინტერესდით და გადავწყვეტეთ, რომ აუცილებლად მივიღებდით მონაწილეობას. ეს იყო პირველი ქართული რეკლამა, რომელშიც მონაწილეობდა დიდგვაროვანი ქალბატონი ბაბო ბაგრატიანი და ანუ იმ დროისთვის ძალიან გახმაურებული ამბავი გამოვიდა, რადგან ესეთი ქალბატონები არ მონაწილეობდნენ ალკოჰოლური საწოლების რეკლამაში, აი იმ დროს წარმოიდგინე. არ იყო დიდხანს გადაღებები Gigalo სტუდიოს მეშვეობით ძალიან ისე კარგად ანუ სწრაფად მოხდა ეს ყველაფერი, თვითონ პროექტიც ძალიან მომწონს და რაც მე მგონი კარგი გამოვა. დიდი შანსი არის რომ ეს ფოტოც გამოვიყენოთ როგორც რეკლამა, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი გამოვიდა და ძალიან კმაყოფილები ვარ. იგეგმება წიგნის გამოშვება, რომელშიც ყველა ნამუშევარი ერთად მოიყრის თავს. ამის შემდეგ კი თავისუფლად შეგეძლებათ თანამედროვე ცხოვრების პლუსებით დადგმეთ და იმაზეც დაფიქრდეთ დაახლოებით რა სახე ექნებოდა მსგავსი ტიპის პროექტს თუნდაც 200 წლის შემდეგ.